მოგესალმებით, ზღვის დონიდან 3700 მეტრიდან ჩვენ ახლა ვიმყოფებით მეტეო სადგურშიც, რომელიც მდებარეობს მყინვარწვერის ძირში. ჩვენ ახალ წელს აღნიშნავთ აქ მთასროლებთან ერთად, რომლებსაც ტრადიცია დაექცათ ახალი წლის აქ შეხვედრა. ლევან, რა დახვდებით აქ ახალ წელს და რა დატვირთვა აქ ამ? რა ვიცი, ალბათ პირველ რიგში ის რომ განსხვავებულად ხვდებით ყოველთვის და რაღაც ტრადიცია დამკვიდრდა რაღაც მე მგონი, მეოთხე წელია გადამულად უკვე აქ ხვდებით. ვისთვის როგორ? ჩემთვის პირადად რაღაც აი ეს განსხვავებას სწორზე რო არ ვარ, რაღაც უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. ახან ჩვენ ალპურ ზონაში ვიმყოფებით, თასროლებს თვითონ ამოვაქვთ პატარა ნაძვისხე. აქვე არის პატარა ვებხვი, რომელიც შერხან, რომელიც შემოვა. სახელიც ქვია. ოკეი. და ჩვენ გაჩვენებთ თუ როგორ ამოვდიოდით ორ დღის განმავლობაში ჩვენს გამო, რა თქმა უნდა, გამომგებ ჯგუფის გამო, რატომ შეფერხნოთ თასროლები მთელ დღის განმავლობაში და კიდევ ერთი სიურპრიზი, რომელიც მყინვარწვერზე გელოდებათ. თქვენ ახავთ ჩვენ სიუჟეტში. ჰავაი თქვენ დაუბერეთ თქვენ სამებამდე ახვალ ზემოთ აკვალილი იქნება რაც ვადიან ჩამოდი საახალწლო მოგზაურობა გერგეთის სამებიდან იწყება. თასლულებისთვის ტრადიციად ქცეული საახალწლო შეხვედრა მყინვარწვერის ძირში მეტეო სადგურში იგეგმება. იმ განსხვავებით, რომ ამჯერად გამოცდილ ალპინისტებს ჩვენ მოამბის გამოუცდელი ჯგუფი მიუყვებით და თანაც პირველად. ქედზე ვიდიოთ და ქედზე ყოველთვის ქარი არის. აქ იწევს ძალიან დიდი თოვლის კვალვა. ანუ დიხარ მყინვარზე, სადაც ნაპრალები მაგრამ დახურულია და ზამთარში კაცლებით ადულია. აი უკვე 50 მეტრთან მიხვალ და როგორია რომ სახში მოხვედი, არის დარჩენი ბოლო აღმართი, რომელსაც სიარქოს დიდი ხანი აქვს ბოლო ღმა. პირველი გაჩერება ღიაცის ქვეშ 2840 მეტრზე, კარვები პირდაპირ თოვლზე იშლება. დაგეგმილ მარშრუტს ცოტა ჩამორჩებით. ერთადერთი დისკომფორტი, რაც მთასროლობას ახლავს, წყურვილია. ახალი წლის წინაღამეს კაროვში მეკვლე ბროლიას ნაცვლად მელი ამგვიფეხა. ჩვენი გამოჩენა იმდენად გაუხარდა, რომ გაქცევა არც უცდია და ყველთან ერთად ჩვენი ნივთებიც დახრა. ეს რიგით მეოთხე და უკვე ტრადიციად ქცეული მსვლელობა ამ თასრულელებისთვის. გეზი, გურაშა, ლევანი და სანდრო ახალ წელს თბილისში აღარ ცნობენ. ყველაზე ძალიან სადაც გიყვარს, იქ უნდა შეხვდე ახალ წელს, იქ უნდა იყო. მე მგონი ეგრეა. ხაში ეს დაბედებული მოქვს. პირველი არხისთვის მთასრულელების ახალ წელს საჩუქრის დრო დადგა. აქ მწვერვალზე პირველი არხი ისევ პირველია ქართული ტელეკომპანიებიდან, ერთადერთი პირველი არხი ხვდება დამდეგ 2000 წელს ზღვის დონიდან 4198 მეტრის სიმაღლეზე. ორწვერზე პირველი არხის დროშა ფრიალებს. ნელ-ნელა ღამდება და მთასრულები მეტეოში არაორდინალური, მაგრამ ტრადიციული სუფრის გაწყობას იწყებენ. საახალწლო სუფრას არც გოზინაკი, არც ჩურჩხელები და მაშხალები აკლია. ყველაფერი ისეა, როგორც სახლში, მხოლოდ ამჯერად მყინვარწვერის ძირში, მწვერვალებთან და სახლიდან ძალიან მაღლა. ახალი წელს მალე დადგება საქართველოში, ჩვენთან უფრო მალე, იმიტომ რომ რადგან ჩვენ ცასთან უფრო ახლოს ვართ, მინდა ყველას მიულოცოთ საქართველოს ყველა მოქალაქეს ეს ახალი წელი. მიულოცოთ. მიუხედავად მინუს 10 გრადუსისა, რომელიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, იოცავთ.